ნერვიულობ, უწრფელად რომ გითხრათ. Ყველას თქვენგანმა აღნიშნა, რომ წონაშიც დავიკელი ნამდვილად, იმიტომ რომ პარტიები არ ყოფილა. სანამ უშუალოდ პრეზენტაციაზე გადავიდოდეთ, ერთი ამბავიც თქვათ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, დარწმუნებული ვარ, რომ უმეტესი თქვენგანი გაწევრიანებული ხართ ამ ჯგუფში, მაგრამ მინდა კიდევ ერთხელ გავაჟღერო ეს დეტალი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, ჩვენ გვაქვს ჯგუფი შექმნილი, წიგნის ჯგუფია. მოკლედ დავიწყებ იმით, რომ ეს წიგნი არის ნაწილობრივ ავტობიოგრაფიული, ფსიქოლოგიური ჟანრის ნაწარმოები გამოვიდა. დაფუძნებულია მეხსიერების ფრაგმენტებზე, რეალურ ისტორიებზე, ფანტაზია და ჩემი ცხოვრებიდან ბევრი ამბავი, რომელიც რა თქმა უნდა გამხატრულებული ვერსიით არის გადმოცემული. შესაბამისად, რომ ვამბობ, რომ ჩემი ცხოვრებიდან ბევრი ამბავი, ეს წიგნი ჩემთვის არ არის უბრალოდ ტექსტი და არ არის მოთხრობილი ისტორია, უბრალოდ მოთხრობილი ისტორია. მე თითოეულ მომენტთან ღელავ მატყობს ალბათ მართლა გამივიცით. თითოეულ მონაკვეთთან დიდი ემოციური ბმა და კავშირი მაქვს. ალბათ ამიტომაც ვღელავ. სახლშიც ხუმრობდი და ელენასაც ვეუბნებოდი, რომ ალბათ ჩემი დისერტაციის დაცვაზე არ მინერვიული ამდენი დამეთანხმებათ ალბათონი მინო, რომელსაც მე წარდგენთ. წიგნში არის აღწერილი 90-იანი წლების ისტორია, ანუ უბრალოდ იწყება წიგნი ამით. ეპოქა, როცა ქვეყანა ინგრეოდა, ეკონომიკური სიდუხჭირე, რთული ცხოვრება, განუკითხაობა, ყაჩაღობა, მფლობელობა, პურის ფულისთვის და უბრალოდ გადარჩენისთვის ბრძოლა. სწორედ იმ ეპოქას ეხება ეს, როდესაც იყო ბნელი პერიოდი. და ეს ბნელი პერიოდი იყო ვიტყვი ზედაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. ბნელი პერიოდი, როდესაც პატარა გოგონებს იტაცებდნენ თინეიჯერებს, მაშინ თინეიჯერის სიტყვის მნიშვნელობაც არ ვიცოდით. და იძულებითი ქორწინება ითვლებოდა ნორმად, დუმილი გადარჩენის ფორმად და ქალის ტკივილი მხოლოდ. ეს ყველაფერი უფრო გარემოებათა იძულებას გავდა, ვიდრე აი ამ გოგონას წარმოთქმულ სიტყვას, თანხმობის ნიშნის ნათქვამ სიტყვას და საკუთარ ნებას. პატარა ამონარიდებს წავიკითხავ, როგორც გითხარით აქედან. უეცრად ავბედითი სიმყუდროვე კარის ჭრიალმა დაარღვია. ოთახში უცნობი, მაღალი, სასიამოვნო გარეგნობის ქალი შემოვიდა. მართას მიმართა, ერთი წუთით მოდი შვილო, მის ხმაში დაძაბულობა იგრძნობოდა. ქალმა სწრაფად გადასცა რაღაც და ოთახიდან ჩქარი ნაბიჯით გავიდა. თითქოს ცდილობდა, არავის შეემჩნია. მართა გაუგნებული მისჩერებოდა ხელში ჩამოჭრილ ქაღალდს. ფრთხილად შიშნარევი მოძრაობით გაშალა 4-ად დაკეცილი რვეულის ფურცელი. თვალები აქეთ-იქით გააპარა. დარწმუნდა, რომ არავინ უყურებდა. გულნატკენმა კიდევ ერთხელ გადაიკითხა წერილი. ცრემლის ორი მსხვილი კუნძულა